Wat nou gewoon al die scouts dat kan niet gaan? Taukeling is gemaakt. Ja. Dat je niet al wist. Kan die kroppemis modu ikneba. Is ook een modu ja. Motriel de Nicolas, ja. Chame, dat is het je meli, ja. Ის მოგო ესერ დააკეთო. არ დაიწუნე რომ შეგებრძოლოთ. ვიცით რომ ჯერ კიდევ სადღაც მარხარ. სუპერმენი ზუსტად იგივე ციკლობდა, მაგრამ ვაი ძული აზრი შეეცვალა. ას მემალები კოტიკო. Ух, это тут себя вообще хар. Ты сайту тарачам сарапес. Эс, Николас икве тура, но материала тави да им. Ис косе будет. Ჩემთვის მადლობა მაქვს გადასახდელი არა. არა, არ არის პრობლემა. ბრძოლა სად არის? ცოტა, მაგრამ ცოტა ხით მოწმობი და სანაბრძოლა შეუერთდები. რადგან ერთი გონებით ვმუშაობთ, ერთი სხეულით მუშაობას არ შევძლებთ.